მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერშია შუადღის პოლიტიკა FM 98.5-ზე, რადიო სივრცეზე. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენი გამოშვების მესამე სეზონს. მე გურამ ნიკოლაშვილი ვარ, დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ფსიქოლოგი და პოლიტოლოგი ბატონი რამაზ საყვარელიძე და განვითარებულ მოვლენებს სწორედ მასთან ერთად განვიხილავთ, იმიტომ რომ გონებ შექმნილი ვითარება დღეს საქართველოში რაც არის, უკვე სერიოზულად სდება პოლიტოლოგიის ველს და სერიოზულად საჭიროებს ერთგვარ ფსიქოლოგიურ, რიგ შემთხვევებში კი ფსიქიატრიულ ანალიზსაც, იმიტომ რომ ერთის მხრივ ჩვენ ვართ გარკვეული ესეთი ექსტრემალური გამოხატულებების და პოლიტიკური აქტების შემსწრე, რომელიც უკვე სისხლის სამართლის კოდექსის ენაზე ტერორისტულ აქტადაც კი კვალიფიცირდება, როგორი მოტივიც არ უნდა იყოს და როგორი აღქმაც არ უნდა რჩებოდეს სხვადასხვა ადამიანებს მის შესახებ. მთავარი ითაც შეიძლება დავახასიათოთ დღეს საზოგადოება, ეს არის სრული ესეთი ჯგუფების შორის დაუკავშირებლობა, ერთგვარი ატომიზაცია, რადგანაც უკვე ადამიანების რაღაც გარკვეულ ნაწილს საერთოდ აღარ ესმის უკვე ერთმანეთის, იმიტომ რომ ამოსავალი წერტილი ძალიან სერიოზულად განსხვავდება, მსოფლმხედველობა განსხვავდება, მსოფლიო იმყოფება სერიოზული გეოპოლიტიკური ცვლილების პროცესში. თანდათანობით ხდება გარკვეული რეალიების მიღება, აი ხალხის მიერ, რომელიც ბოლო 30 წლიან დღის წესრიგს ჩაჭიდებულია და ამ ცვლილებას მტკივნეულად იტანს, ან ვერ ეგუება, ან რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ფსიქოლოგიური ინსტრუმენტია, უარყოფს. უარყოფა და გაქცევა ეს არის ადამიანის პირველადი ძალიან ისეთი ნიშანდობლივი ქმედება. მაგრამ თანდათანობით ხდება იმის აღიარება, რომ მაინც აი სადღაც იჯერებენ, რომ ცვლილება ხდება. თუმცა აი რა ცვლილება როგორ დამთავრდება, აქ ჩვენ ვხედავთ ერთგვარ წინააღმდეგობას. და აი ამ ფონზე ვხედავთ მთავარ გამოხატულებას ამ პროცესის, რომელიც ვლინდება სხვადასხვა სიგრძეში. ერთი არის ეს საკითხი, სხვადასხვა აქტორების მიერ ექსტრემალური ქმედება და მეორე არის ამის, აი ამ მოწყვლადობის გამოყენება გარკვეული მანიპულატორი ძალების მიერ, რომელიც შეიძლება თავის დროზე ხასიათდებოდა ჰიბრიდული ომით, მაგრამ დღეს უკვე ამას სრულიად სხვა ტერმინი აქვს, ეს ნიშნავს კოგნიტიურ ომს, რომელიც ნიშნავს ჩვეულებრივი კონვენციური ომის შემთხვევაში ხდება სხვადასხვა ინსტრუმენტების გამოყენება, დეзинფორმაცია თუ იქნება თუ სხვა რამ. და ხდება გარკვეული მექანიზმების მოძებნა, როგორ შეიძლება შეცვალო ნება ამა თუ იმ ადამიანს, მაგალითად, როცა აგენტი აგყავს ან იმას დივერსანტი აგყავს, ის რჩება თვითყოფადად, უბრალოდ ის იძულებულია რაღაც ქმედება ჩაედინოს, მაგრამ კოგნიტიური ომის შემთხვევაში იარაღიც და ბრძოლის ველიც ხდება ადამიანის გონება და ის თვითონ აკეთებს გარკვეულ ქცევას ისე, რომ მას პირდაპირ ესე არავინ არ ეუბნება. ანუ ზემოქმედება მიმდინარეობს გარემოზე და შემდეგ ამ გარემოს პროექტირება, ესე ვთქვათ, პროექცირება ხდება უკვე მთლიანად საზოგადოებაზე და ყველაზე მოწყვლადი ადამიანები ბუნებრივად ხდებიან მიდრეკილები ამა თუ იმ აქტისკენ. ეს საკმაოდ შესწავლილი ფენომენია და ჩვენ შეიძლება ითქვას, რომ ვიმყოფებით სწორედ ამ დაპირისპირებაში და დღევანდელ ომებს უკვე ეს ბევრი შრე და განზომილება გააჩნია. ჩვენ ხშირად გვითქვამს ამ გადაცემაში, რომ საინფორმაციო ველი დღეს გახდა უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე ბრძოლის ველი, იმიტომ რომ როდესაც რუსეთი ამ შემთხვევაში რუსეთი ომობს, მისი მიზანი არ არის მხოლოდ ტერიტორიის დაკავება. მან იცის, რომ ის ტერიტორია იქიდან არსად არ წავა, არამედ ეს ხანგრძლივი გაწელილი ომი ახდენს მოწინააღმდეგის დაქანცვას და მის ნებაზე ზემოქმედებას და აქ უდიდესი ნაწილი გააჩნია სწორედ ამ საინფორმაციო ტექნოლოგიებს, რომელსაც ასევე მრავალი გამოვლენა აქვს. ამიტომ მე მინდა რომ თანდათანობით ჩვენ მსმენელს ავუხსნათ რა ვითარებაში ვიმყოფებით და რომ ეს ომი არის რეგიონში და რომ ჩვენ ვერ დავრჩებით მის მიყვანას. ანუ ის თუ საქართველოში ამ წუთას ბომბები არ ცვივა განსხვავებით უკრაინისგან, ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ არ ვიმყოფებით ამ საომარი კონფლიქტის ზონაში და სხვა ინსტრუმენტები ჩვენთან არ მოქმედებს და ჩვენთან არ არის აი ეს დაპირისპირება. აი ამ დაპირისპირების ერთ მორიგ ეპიზოდს ჩვენ ასევე ვილაპარაკებთ, რაც შეეხება BBC სტატიას და სხვა მოვლენებს. პირველ რიგში, ბატონო რამაზ, მინდა გკითხოთ, თქვენ თუ იზიარებთ ამ დახასიათებას და თუ ფიქრობთ, რომ ჩვენ მართლაც ვიმყოფებით აი ამ ცხელ ფაზაში, სადაც მიმდინარეობს ეს ძალიან სერიოზული ფსიქოლოგიური და კოგნიტიური დაპირისპირება. დიდი მადლობა მოწვევისთვის და კითხვისთვის. რადგან საკმაოდ გასაღები მაგ კითხვაში ჩვენი საუბრისაც, მაგრამ საუბარი საუბრად ჩვენ მდგომარეობისაც ეხლა. Facebook-ში უამრავ რეპლიკას ნახავთ სხვადასხვა ადამიანისას და ძალიან დამძიმებული განწყობილების შთაბეჭდილებას ქმნის Facebook-ი. არ არის ადეკვატური, ანუ ეს სურათი არ არის რეალური სურათი, მაგრამ მაინც ძალიან მძიმეა. და კიდე რეალური სურათის ერთ-ერთი ნიშანი არის, მეგობარი მეკითხებოდა ფსიქოლოგი. კაცო, რატო ვარჩევდით უფრო ზუსტად? რატო რო ადამიანს რო კითხავ როგორ ხარო, ყველა კარგად ვარ, არავინ არ გეუბნებაო. მართალია ძალიან იშვიათია თქმა რომ თითქოს და ვალდებული ხარ რომ ნუ რაღაც დაიწუწუნო. ეს არ არის თითქოს დეტალია, მაგრამ მნიშვნელოვანი დეტალია. და აქაც Facebook-შიდაც მაგიტო გავუსვი ხაზი, რომ სულ მიდის მუსირება, პედალირება იმისა, რომ აი ვერ ვართ, არ ვართ, არავინ გვცემს ხმას, არ გველაპარაკებიან და ასე შემდეგ და ნუ ეს როგორც პრობლემა და როგორც უბედურება. და დადრგუნვის პროცესს ვაკვირდებით, ფსიქოლოგიური დადრგუნვის პროცესს ვაკვირდებით და არადა მაგაზეა გათვლილი სწორედ ყველაფერი. თქვენ ეხლა ახსენეთ კოგნიტიური ომი, ნუ სხვადასხვა ტიპის ომები, ერთ-ერთი ძველი ტერმინია ფსიქოლოგიური ომი, ხო? აი ჯერ კიდე მაშინ პროპელერიანი თვითმფრინავები რო შემოიტანეს და ფრონტ რო გადაუფრენდა ან ქვეყანას მფრინავი და ქაღალდზე დაბეჭდილ პროკლამაციებს რო ისროდა. ის უკვე იყო ფსიქოლოგიური ომი, ანუ საინფორმაციო ომი, რომელმაც ფსიქოლოგიური შედეგი უნდა მოიტანოს. კერძოდ რა, გატეხოს მოსახლეობა. თუმცა ამ მედიუმს გააჩნდა თავისი რაღაც დაყოვნება, ხო? იმიტომ რომ ბევრი განმასხვავებელი იყო, ანუ ქვეყნები ზრუნავდნენ თავის მოსახლეობის მათ პირველ რიგში საინფორმაციო ჰიგიენაზე, ხო, არსებობდა პირდაპირ პროპაგანდა, ცენტრალიზებული გამოცემა, ტრეინინგი, ესე ვთქვათ, თანამედროვე სიტყვა, რომ როგორ უნდა ბევრი არ ილაპარაკო, პლაკატები გვახსოვს ჩვენ, იგივე ვთქვათ მეორე მსოფლიო ომიდან, რომ მტერი გისმენს, რომ ჯაშუში არსებობს, რომ მზვერავი არსებობს, რომ ეს უნდა აღმოაჩინო და მერე ცნობილი ისტორიებიც არის, ხო, ვთქვათ, ვიღაც მზვერავს შეიძლება პასპორტის რკინის იმითი ეპოვათ, რა ქვია, შემკვრელით, ხო, რომელიც არ იჟანგება სიტყვაზე, ან იჟანგება. ანუ ბევრი მექანიზმი არსებობდა ამათი ბრძოლის დაპირისპირება მაინც ფიზიკურ ველზე გადიოდა. დღევანდელ ვითარებაში, სადაც საინფორმაციო დავამატოთ, გავიხსენოთ აღმაშენებლის მიმართვა ჯარის მიმართ. ფსიქოლოგიური იყო, ხო ის? ხო, ანუ მაგაზეა ლაპარაკი, რომ ეს ფსიქოლოგიური მექანიზმები, რა თქმა უნდა, ყოველთვის გამოიყენება, ხო? მაგრამ ამ გამოყენებას გააჩნია მედიუმის ფორმა, ანუ ეს გადაცემა სიტყვით მიმართვა, სიტყვით იმიტომ მიმართავ, რომ ერთად შეიძლება შეკრიბო. სხვანაირად ეს მედიუმი ესეთი არ არსებობს. ან ფიზიკური მატარებელია და ამაზე ზემოქმედება სხვანაირად ხდება. ეიდენტობის შემკვრელი ბევრად უფრო მყარია. და დღეს უკვე ეს პირდაპირ შემოსულია, ჩვენ პრაქტიკულად აი ტელეფონის იქნება თუ სხვა ციფრული საშუალებების სახით პირდაპირ ჩადგმული გვაქვს ის ჩიპი, რომელიც ისე აღწევს აქ ინფორმაცია, რომ არანაირი ბარიერი მას შემეცნებამდე არ ხვდება. იმიტომ რომ ის მოწყობილობები, რასაც ჩვენ ყოველდღიურად ვიყენებთ, პირდაპირ გახდა მატარებელი აი ამ ინფორმაციის, რომელიც თან არის არ უბრალოდ ლოგიკურად, რაციონალურად ან ინფორმირების მიზნით დაგებული, არამედ რომელმაც ძალიან კარგად იცის, რომ მან უნდა იმოქმედოს განწყობაზე. შენ უნდა შეიქმნას პირველ რიგში განწყობა, ეს განწყობის თეორია ქართველებს კი თავის წვლილი ძალიან ნაცნობია და ეს განწყობა რო გექნება, შემდეგ უკვე ბევრ რაღაცას მიიღებ. აი, რო გადავიდეთ მეორე თემაზე, ძალიან კარგად ჩანს სიტყვაზე უკვე ამ BBC-ს გახმაურებულ სტატიას მოყვა ერთგვარი ღრიალი, ციფრული ღრიალი, რომ სად არის დოკუმენტები, აბა გვაჩვენეთ რა გამოიყენეთ და ასე შემდეგ. ხელისუფლებამ ძალიან ჭკვიანურად ამაზე პირდაპირ არ რეაგირა, მან დაიწყო ის სამართლებრივი პროცესი, რაც უნდა დაეწყო, მაგრამ ეს კაკაფონი არ ჩუმდება. და მიუხედავად იმისა, რომ შემდეგი აქტი არ დამდგარა, უკვე მთელი რიგი აქტორები, თქვენ სოციალური ქსელი. ახსენეთ, პირდაპირ ამბობენ, რომ იცი რაც არ უნდა თქვას ხელისუფლება, ჩვენ მას მაინც არ ვენდობით. ანუ ნდობა არ არსებობს. იდეაში ეს ინფორმაცია გათვლილიც მაგაზე იყო, რომ ნდობა არ არსებობს, გურამ, ერთ თქვენ წისქვილზე დავასხავ წყალს და ისე შეგისწორებთ. ნდობას ანადგურებენ. ეგ საინფორმაციო ომის ერთ-ერთი სამიზნეა ხელისუფლების მიმართ ნდობა უნდა განადგურდეს. ხო და ანუ გათვლა, აი მე ზუსტად იგივეს ვამბობ. გათვლაც იმაზეა, რომ ნდობა განადგურდეს, მაგრამ სამეტყველოდ გამოტანილი არა რამე არგუმენტი, არამედ უკვე პირდაპირ ის რომ ნდობა არ არსებობს. კი. და რა თქმა უნდა მიზანი სწორედ იგივეა. იმიტომ რომ ეს ერთის მხრივ არის ინსტრუმენტი და მეორის მხრივ არის სწორედ იგივენაირად ეს მიზანი. და ჩვენ ვხედავთ შემდეგ არქიტექტურას, ამას მოყვება შემდეგი გაგრძელება, იმიტომ რომ სად არიან საერთაშორისო გამომძიებლები? რატომ არ იწვევთ მათ? გახსოვთ აი ეუთოს დამკვირვებლები, სცენარი, ანატომია, შეიძლება ესე ითქვას, ამ კოგნიტიური შერკინების ამ შემთხვევაში და ბრძოლის არის იდენტური. თანდათანობით ეტაპობრივად მარაოსებრი უნდა გაიშალოს, ერთი გამოიტანს ამ მასალას, აიტაცებენ შესაბამისი ადამიანები, უკვე გამზადებული აქვს დაწერა ყოფილი ამერიკის ხმის ქართული წარმოშობის ჟურნალისტს იმის შესახებ, რომ ბატონო დონალდ, მოგხედეთ რა ხდება აქ, პირველი მსოფლიო ომია და შესაბამისად შემდეგ ეს იშლება უკვე ამ განწყობაზე, რომელიც ბოლომდე უნდა დაილექოს, რომ ხელისუფლებას არა აქვს უნარი, მას არავინ არ ელაპარაკება. აი ყველა ეს ფრაზა არის პირდაპირ მიმართული იმაზე, შენ რა განწყობებს უნდა ატარებდე და განცდა იმისა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ქუჩაში დადიხარ, ეს ხო არის რეალობა. იქ არაფერი არ იცვლება, ხო ტრანსპორტი მუშაობს, რაც თავის დროზე, მაგალითად 100 წლის წინ პირდაპირ იყო სამიზნე, რომ საბოტაჟი, ტრანსპორტი უნდა გაჩერდეს, ქარხანა უნდა გაჩერდეს, ჩარხში უნდა ჩატენო ის ხის ფეხსაცმელი. დღეს აქ არაფერი არ იცვლება, მაგრამ ადამიანების აღქმაში ისინი არიან დათრგუნულები, ჩვენ ვართ იზოლაციაში, რაღაცა საქართველოს გემი მიმავალი გაჩერდა, გესმით? ანუ ეს აი ალეგორიებით, მეტაფორებით, აზროვნებით მოქმედება. ძალიან სერიოზულად არის გამოყენებული ხელოვნების ნიმუშები, აი მაგალითად მე პირდაპირ გამიჩნდა, როდესაც ჩვენ ვხედავთ უშინაარსო, პირდაპირ კონკრეტიკისგან დაცლილ საპროტესტო თვითმიზნად ქცეულ აქციას ბოლომდე. ანუ ბოლომდე ეს არის პრაქტიკულად ალუზია იმისი, რომ მაინც ამოვთხრი. და ეს ხო ჩანერგილია. შტაბი, რომელიც მუშაობს იმაზე, თუ როგორ მოახდინოს ფსიქოლოგიური ზემოქმედება, აი და იმუშავებს ამ განწყობებზე, მას კარგად აქვს შესწავლილი ის იდენტობის მარკერები, რას აღვიძებს. უამრავი ფოკუს ჯგუფი შეგიძლია ჩაატარო, კვლევა გააკეთო და შემდეგ ადვილი არის იმის აწყობა, რა როგორ იმოქმედა. თქვენ თუ აი ესეთი ნიშნით თუ აკვირდებით მიმდინარე პროცესს და თუ ატყობთ და ხედავთ აი მარკერებს, რითაც შეიძლება ამოცნობა იმისი, რომ ეს არის ორგანიზებული დაგეგმილი კამპანია, სწორედ სახელმწიფოებრივ წინააღმდეგ და ხელისუფლების პოლიტიკაზე ზემოქმედების მოსახდენად, ან უარეს შემთხვევაში მის ჩამოსაშლელად. მამა მაგ პროცესისა მშობელი არის შარპი. ამერიკელი პოლიტოლოგად იხსენებენ თუ პოლიტექნოლოგად, ხან როგორ, რომელმაც ჩამოაყალიბა კონცეფცია მშვიდობიანი რევოლუციების, ნუ ხავერდოვანი უსისხლო რევოლუციებისა, იმისთვის, რომ დიქტატურა დაამარცხონ, ნუ დემოკრატიის სახელით. ნუ რეალურად ნებისმიერი ხელისუფლება შეგიძლია თქვა, რომ დიქტატურია და დამარცხება უკვე ტექნოლოგიური საკითხია. აი ეს ტექნოლოგია მან გაწერა 198 პუნქტში. და ამ ტექნოლოგიაში შედის, რომ უნდა შეიქმნას შთაბეჭდილება, რომ ჩამოიშალა ხელისუფლება. თანამდებობის პირებმა უნდა უარი თქვან შესრულებაზე, უნდა დაიწყოს ხმამაღალი კრიტიკა, უნდა და ასე შემდეგ. აი ეს ბევრი უნდა ჩვენთვის უკვე ნაცნობია. ზუსტად ამ ტექნოლოგიებით მოხდა ვარდების რევოლუცია. და ამიტომ ეს მუშაობს როგორც ერთგვარი აცრა, ანუ ჩვენ რაღაცნაირად უკვე ვცნობთ, რომ იქ რაღაც სიყალბეა, რაღაც ხელოვნურობაა. ხო, უკვე გამოცდილება გვაქვს. მაშინ არ გვქონდა ამდენი გამოცდილება. თუმცაღა ეს ტექნოლოგია მაინც არავის არ გააუქმებია. მისი განახლებული ვერსია ჩვენ შეიძლება ვნახოთ, იმიტომ რომ შენ რითაც ეს არ უნდა დაცალო, ბოლოს მაინც რჩება, რომ კი მაგრამ გითხარით რა გამოიყენეთ შარშან დეკემბერში. კი, რა თქმა უნდა. გეტყვიან კიდე მორიგი მაქტების მოვლენა, ოღონდ კიდე უფრო ოდიოზური მოთხოვნით. არაბების შემოსვლა და რაღაც, ხო? არაბიზაცია. გითხარით რაზეა ხელშეკრულება? ეუბნებიან კომერციული საიდუმლო. როგორ შეიძლება კომერციული იყოს? მერე ვეუბნებით ძირითად პარამეტრებს, რაც იქ წერია იდეაში. მაგრამ საქმე იმაშია, აი მსმენელს მე მინდა მთავარი რამ ესმოდეს. ეს ოთხსგვერდიანი ხელშეკრულება რო ავიღოთ და აი მოვიყვანე ხა გუშინ ბატონი მიხეილ მაჭავარიანის შვილი, ვარდენ მაჭავარიანი წარმოსდგა ახალ ვარლამად, ეტყობა ეს ვარზე უნდა იწყებოდეს ამათ სახელები. პროტესტის სახალხო ლიდერების და დააკვესა ესეთი კონსერვატიული სიტყვა, რომ აი როგორ ბედავთ, რომ გამჭვირვალობა არ არის და რას მალავთ და ეს ყველაფერი გვაჩვენეთ. აი მე მინდა მაინტერესებს და საერთოდ პირდაპირ შემიძლია მოუწოდო, რომ აი ბატონ ვარდენს მინდა რომ მობრძანდეს, მე წავიყვან, დავსვავ ესე ოთახში, დაუდებ ამ ოთხასგვერდიან ხელშეკრულებას და ესე ვაიძულებ, რომ წაიკითხოს მთლიანად და მერე მაინტერესებს მონიშნოს და სანამ წაიკითხავს, მანამდე რაზე აქვს ეჭვი, მინდა რომ კარგად ჩამოწეროს. ის რომ პროტესტს აი ამ ემოციურობით გამოხატავს, მას რაღაც ეჭვი აქვს, რომ იქ რაღაცა ისე არ არის. მე მინდა რომ ჯერ მან დააფიქსიროს წერილობით, რაზე აქვს ეჭვი, აი ვთქვათ რას ელოდება, მეჩეთს ელოდება რომ წერია, ან წერია რომ რაღაცა ლარად წაიღო ვიღაც არაბეთის კომპანიამ ის, ან რაღაც ნებართვებია რომ იქ აქლემების თავშესაფარი გაკეთდება თუ რა მოხდება. ეს მინდა რომ ჩამოწეროს და შემდეგ მინდა დავსვა და ეს წავაკითხო კარგად ეს ხელშეკრულება და მერე მინდა რომ უარყოს ან დაადასტუროს რა იპოვნა ამ ხელშეკრულებაში. მე მას ვპირდები პირდაპირ, რომ თუ ამ სურვილს გამოთქვამს, აი მე უზრუნველყოფ იმას კომუნიკაცია სამინისტროსთან, კომპანიასთან, რომ მას მიეცეს ამ დოკუმენტთან ესეთი წვდომა და მან ეს წაიკითხოს და შემდეგ აი აქ დავსვავ და ერთი მოვკითხავ რა გაქვს. მაგრამ ეს ხო გამათვლილი ამაზე არ არის, აი ეს მინდა მსმენელმა იცოდეს. ეს გათვლილი ამაზე, ეს გათვლილი არის იმაზე, რომ აბა გვაჩვენეთ, რომ შენ შეგითრიონ პროცესში, სადაც ჩვენ ვნახეთ უკვე ამის შემდეგი სერია, რაღაცა განცხადება ნახეს, სიტყვა კოსმოპოლიტიზმი ამოათრიეს კონტექსტიდან მთლიანად და ამაზე ააგეს მთელი ნარატივი. მერე კრებენ რაღაც სასულიერო პირებს სადღაც მცხეთაში, იმას ატყუებენ, იმათ ამსჯელინებენ და ამით იქმნიან ამ საინფორმაციო დღის წესრიგს. ანალოგიური არის აქაც. უცებ აღმოჩნდა, რომ უი თურმე არანაირი კამიტი არ, ეს ვარაუდია, ეს თეორია, ეს მინიშნება, ეს რაღაცა ანალიზი, უცებ ყველა რაღაც გაემიჯნა, მაგრამ დაილექა პირველი მსოფლიო ომი. ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ სინამდვილეში არაფერ არსებითს ეს ხალხი არ განიხილავს. ისინი ცდილობენ მხოლოდ საინფორმაციო არსებითს არ შეიძლება შეეხოს. მხოლოდ საინფორმაციო ხმაურს. ხო, გახსოვთ ახლა რამდენჯერ იყო კობახიძემ დავждეთ, განვიხილოთ, შევაფასოთ. არავინ. რატო? ტექნოლოგიებშია ჩადებული ეგ. უნდა ითქვას, რომ არ ვარგა და რატო არ ვარგა არ უნდა ითქვას. იმიტომ რომ რაციონალურ ლიანდაგზე არ უნდა იყოს გადაყვანილი თემა. პანიკა არის ცნობილი მოვლენა, ხო? მთელ რიგ ქვეყნებში პანიკის გამოწვევა ისჯება ხოლმე, იმიტომ რომ ქვეყანა შეიძლება წალეკოს პანიკამ და დაანგრიოს. და ამ დროს ეს ტექნოლოგიები ფარულ, მცირე გაბარიტის პანიკას იწვევენ. ამიტომ ემოციაა მთავარი. პანიკას, რაციონალური პანიკა არ არსებობს, ემოციებია პანიკა. და აი ამ ემოციების გამოწვევა და ემოციებით მანიპულირება არის საჭირო. პანიკის მასშტაბის არ არის, მაგრამ ცნობილი მოვლენა არის კონფორმიზმი. ფსიქოლოგების რაც უმრავლესობის აზრზე ავტომატურად გადადის. ხო, აშის ნაკლევი მოვლენა არის ამერიკელი ფსიქოლოგის. სხვა შორის ეს კვლევები გამრავლდა ჰიტლერის მერე, რომ ვერ მიხვდნენ რა დაემართა გერმანიას. და უცბად დაინახეს, რომ აი ეს დაემართა გერმანიას, ანუ კონფორმული გახდა მთელი ერი. ყველაზე ინტელექტუალური ევროპაში შეიძლება, მაგრამ კონფორმულობის წყალობით შეგიძლია გენიოსი უმცირესობამ უმრავლესობა გადაიყვანოს თავის ჭკუას. და იმ ამოცანაზე, რომელზედაც 100%-ით იღებდა შედეგს აში, უმარტივეს რა ხაზების შედარება. დანარჩენი ხუთმა კაცმა რო თქვა, რომ ეს სხვანაირად უნდა გაკეთდესო, რეალურმა ცდისპირმაც 40-მდე კაცმა თქვა, 40-მდე ცისფერმა, კი და სხვანაირად უნდა ანუ ეგრევე აიყოლიეს, ხო? ეს ძალიან მცირე გაბარიტების შემთხვევაა, 10 კაცი, 5 ერთთან გაქვს, როცა გაქვს საქმე, წარმოიდგინეთ რამხელა ზეწოლაა. ბულინგი ბულინგიო ვამბობთ, ხო? ბულინგი რა არის? კონფორმიზმის გამოსაწვევი ფსიქოლოგიური მექანიზმია ბოლოს და ბოლოს, მეტი ხო არაფერი. ჰა? დაშინების და იმის, რომ შენ მარტო ხარ და აი ჩვენ ვფიქრობთ სხვანაირად. აი ეს ჩვენ და შენ მარტო, ეს არის მთელი კონფორმულობის არსი. გუშინ ნახეთ სოციალურ ქსელში ერთი ექიმის, მე მგონი, არჩილ მარშანიას რაღაც ტექსტი დაწერა, სადაც თქვა, რომ მოკლედ მე ვარ დამეზარა და ყველაფერი დეტალურად წავეკითხე, რა დაწერა BBC-მა. და შემდეგ გააკეთა მის დეკონსტრუქცია რა თითოეული რაღაც არგუმენტიც, ბოლოს მივიდა იქამდე, რომ ეს არის ვარაუდი, ეს არის სპეკულյაცია, იმპლიკაცია, არაფერს არ ამტკიცებს და ნუ საბოლოოდ ისე შეაჯამა, რომ აქ არანაირი ფაქტი არ არის, ვერაფერს ვერ დაეყრდნობი. ამ ტექსტზე საინტერესო იყო კომენტარები, რაც ჩვენ იქ ვნახეთ და ვიხილეთ, აი როგორ აი ეს სწორედ ეს უმრავლესობა. ყველას გონია რომ აი უმრავლესობა ეს აბსოლუტურ რიცხვებში იზომება რა, ქვეყანაში ახლა ქართულ ოცნებას უმრავლესობა უჭერს მხარს და ამიტომ ჩვენ თითქოს უმცირესობა ვართ. ამ დროს ის არის უმცირესობა აგრესიული და ვიღაცეებთან მიმართებით ისინი უმრავლესობა არიან, როგორც ცდილობენ, რომ გარკვეულ ველში, სადაც ინტერაქცია ხდება ამა თუ იმ ადამიანის, გაგუდონ განსხვავებული აზრი. ეხა დანარჩენი ის ვინც შენ არ გეთანხმება, ჩემნაირი ადამიანი, ეს პირდაპირ იარლიყი დიდი ხნის მორტყმულია, რომ ეგ პროპაგანდისტი მაგასთან ლაპარაკი როგორც შეიძლება, ანუ მორჩა იქ აღარ შევიდეთ. ბულინგის დანარჩენი რაღაცა ველი, რომელიც არის, ეს არის ნამდვილი საქართველო, ციფრული საქართველო გამოცხადებულია ნამდვილ საქართველოდ. ეს არის რეალობა და აქ უნდა იყოს ტოტალურად ერთი აზრი. ანუ უბრალოდ რა დამართეს ამ ადამიანს, მხოლოდ და მხოლოდ მეცნიერული ფაქტებზე და ანალიზზე დაყრდნობილი აზრისთვის. ეს არის გამაოგნებელი, ცალკე შენახვას მოითხოვს. მთელი ეს მიმოწერა და ეპისტოლარული ჟანრი, რომ შენ როგორ ბედავ და ვიცი სქუდზე ასხავ წყალს და აი ნახე პროპაგანდა და ასე შემდეგ და ნუ ზოგმა ცადა კიდევაც ტექნიკურ დეტალებში შესვლა, თუმცაღა არაფერი არ გამოდის. ამის მიუხედავად, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რა თქმა უნდა არ მოხდეს ამ პროცესში შეყოლა, იმიტომ რომ კონტრზომებიც საჭიროა. ძალიან მნიშვნელოვანია აგრეთვე ის, რომ ჩვენ მაინც უფრო დაცულები იმიტომ ვართ, რომ ჩვენ ვლაპარაკობთ ქართულად და ქართულ ენას მოყვება თავისი კონტექსტუალური ნაწილი და თავისი რაღაცა იდენტობა, რომლითაც პირდაპირ შეუძლებელი ხდება, რომ ამ გლობალურმა რაღაც ნაკადებმა და ნარატივებმა პირდაპირ იმოქმედოს, ხო, ესე რაღაცნაირად უნდა გაქართულდეს ეს მოსახლეობის უმრავლესობისთვის და ამ ტექნოლოგიას და სმარტფონს საბოლოო ჯამში ჩვენც იგივენაირად ვიყენებთ. ჩვენ ვხედავთ ხოლმე ამიტომ მსგავსებებს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში, აი როგორ მიმდინარეობს ხოლმე აქციები. თითქოს ერთი ხელით არის ეს დაწერილი, ერთი სცენარი თუ სამი მეთოდური სახელმძღვანელოთი, როგორ უნდა გამოდიოდნენ ხელში, რომ რაღაცა მუყაოს პლაკატები უნდა ეჭეროთ, ეს შეძახილები. ანუ ეს არის რაღაც თავის დროზე რომ ინტერნაციონალი არსებობდა და ყველა ქვეყანაში თავისი იყო, აი რაღაც ეგეთი კომინტერნი. მე როცა ლაპარაკობ ხოლმე ერთგვარ გინდა გლობალურ ომებზე და იმის პარტიებზე თუ deep state-ზე თუ სხვადასხვა სახელით მოაზრებად, მთავარი რა არის? მთავარი არის ქსელურობა და ურთიერთკავშირი და კოორდინაცია. რაც დაარქმე უკვე მეორე ხარისხოვანია, ხო? ამას მერე სასაცილოდ არ ყოფნით. რა როლი უჭირავს, რამდენად შეიძლება იყოს როგორც თავდასხმის, ისევე თავდაცვის იარაღი, აი ეს გაშარჟება. ამის რაღაც მასხრად აგდება და ასე შემდეგ. იმიტომ რომ მაგალითად ჩვენ ელისაშვილის შემთხვევაში ვხედავთ, რომ ეს არის რეალური ტრაგედია მისი ოჯახისთვისაც, კაცი უნდა წავიდეს ციხეში, მაგრამ ჩვენ ვხედავთ ერთგვარ რაღაცა ამის ნიველირებას და სასწრაფოდ დავიწყებას ან მასხრად აგდებას. რაღაც შემთხვევაში პირიქით, ამას ჩვენ ვხედავთ დაცემას როგორც იარაღს. ჩვენ უფრო ადრე გვესროლეს ფსიქოლოგიური ომის იარაღები, ყუმბარა, ეძახიან ეგრევე, ვიდრე ჩვენ ვიგრძენით. კერძოდ. და იმ შარპის რეკომენდაციების ერთ-ერთი ხაზი ეგ არის. რეცეპტურაა რა, რომ. იყოს პროპაგანდა იმის, რომ რომელიღაც, ანუ მაგალითად ამერიკა ყოველთვის სწორია, ევროპა ყოველთვის სწორია. ანუ ვინც გინდა რომ გაიმარჯვოს, ის უნდა აწიო რაც შეიძლება მაღალ პიედესტალს. ჩვენ ვაკვირდებით, რომ ერთ-ერთი რაც მოიტანა მაგალითად სააკაშვილის სტილმა იყო ეგ, რომ ევროპა და ამერიკა დასავლეთი, რასაც ამბობს, ყველაფერი სწორია. ანუ ეს პირველი ნაბიჯი იყო იმისკენ, რომ ფსიქოლოგიური ომი უკვე დაწყებული იყო. და დაწყება და ვხედავთ შედეგს. ეხლა ვხედავთ ჩვენ ამის შედეგს. ანუ არანაირი კრიტიკული დამოკიდებულება. ჩვენ ვერ ვხედავთ ვერნაირ კრიტიკას, ვერ დააცნეინებთ ვიღაც მავანს მთელი მისი ოდიოზურობის მიუხედავად აუგს დონალდ ტრამპზე. ნუ აი საოცრებები შეიძლება გინდა ყოფით ურთიერთობებში, სტილისტიკაში, გადაწყვეტილებებში. ანუ ისინი ახერხებენ რომ იყვნენ უკრაინის გულშემხულვანი, გულშემატკივრები, მაგრამ ამავე დროს ვერ დაინახონ ტრამპის ნეგატიური როლი იმ პროცესზე, რაც აი სხვა საკითხი ეს ნამდვილად რაციონალურია და სხვა საკითხია რომ ისინი თავიდანვე ვთქვათ რა წარწარმოდგენაზე იყვნენ უკრაინის შესახებ, მაგრამ მთავარია რომ აი ესე გულხმურავად რაღაც პოლიტიკას ხო მხარს უჭერ, ეს ხშირად გამოჩნდა. ეს იყო პირველად გამოჩნდა ყველაზე მკაფიოდ მაშინ, როდესაც ზელენსკიმ გადაწყვიტა რომ დაეხურა ეს ნაბუ, ეს სააგენტო, რომელსაც ბოლოს აქ ერმაკისაც მოჰკვეთა თავი და ამ დროს ის რო აპირებდა ამას, იქ მიიღო პროტესტი. ანუ არაფერზე პროტესტი არ მომხდარა ომის განმავლობაში, არც ძალადობრივ გაწვევებზე და ასე შემდეგ. და ამ დროს ჩვენ ვნახეთ ეს NGO შეფერილობის აქტივისტები ხელში მუყაოს პლაკატებით გამოსული და დასაცავად აი ამ სააგენტოსი, პირდაპირ როგორც აღმოჩნდა დასავლური რაღაცა სკალპელის და საქართველოში ის ერთი დღე ჩამოწვა აბსოლუტური სიჩუმე, იმიტომ რომ არ იცოდნენ რა უნდა იყო. ვერ მივხვდი. არა, და არც არავინ არ უთხრა ის ერთი დღე, მერე ის რაღაცნაირად მიწყნარდა ზელენსკიმ უარი თქვა ამის დახურვაზე და რაღაცნაირად ეს ჩაიფარცხა და არ მოუწიათ. არავინ არ იცოდა ვისი მხარე უნდა დაეჭირათ. იმიტომ რომ ერთი რაღაცა უკრაინა უცებ გაიყო ორად. ნაბუსთვის თუ ზელენსკისთვის. და აი ეს სიჩუმე ამის დაკვირვება, ეს იყო ყველაზე მკაფიო ნიშანი თუ როგორი არის ბმა აი ამ დასავლეთთან. და დასავლეთთან ამ შემთხვევაში ხო და ეს წარმოიდგინეთ თქვენ რომ რამდენი რამ ელოდებათ წინ. დღეს არსებობს ესეთი მე ვხედავ ხოლმე გამოვლენებას, როგორც კი პატარა განსხვავებული ინფორმაცია გაჩნდება, იმ წუთშივე ხდება აჟიტირება, აი თქვენ გეგონათ რომ დასავლეთმა უკრაინა მიატოვა და აი არა. მაგრამ საქმე იმაში რა თქმა უნდა ჩვენ არ ვიცით. მშვიდობა დადგება თუ არა, ზავი დაიდება თუ არა, დოკუმენტში რა ჩაიწერება, რა გარანტიებს უკრაინას მიცემენ, რამეს დაათმობენ, ეს ყველაფერი ჩვენ არ ვიცით და ეს არ ვიცით როდის მოხდება. მაგრამ ფაქტად ჩვენ რაც ვიცით, ეს არის ის, რომ დღეს რასაც მოლაპარაკებისას ძალიან ისეთ სამ დონეზე განიხილავენ, მაგიდაზე რაც დევს, ეს უკვე პრაქტიკულად თითქმის ახლოს არის იმ ტერმინთან, რასაც ქვია უკრაინის კაპიტულაცია. ანუ ეს მოითხოვება უკრაინისკენ, რა თქმა უნდა, ეს დანებებული არ არის. ხო, ნუ ანუ დღეს უკვე მაგიდაზე ეს დევს 4 წლის ომის შემდეგ. და ეს პერსპექტივა, ანუ ალბათობა იმისი, რომ რაღაცა ცუდად დამთავრდეს, ძალიან მაღალია. სავარაუდოდ მე მიმაჩნია, რომ ევროპაში ამას კარგად აცნობიერებენ და მათ ურჩევნიათ უკრაინა ომში დამარცხდეს ნებისმიერი მსხვერპლის ფასად, ოღონდ არ დაერქვას მოვლენებს ის სახელი, რომელსაც ისინი რეალურად ატარებდნენ. ჩვენ საბოლოო ჯამში ვიცხოვრებთ ამ გაყოფილ ისტორიაში, როგორც ეს ცივი ომის დროს იყო, ხო, ორ სხვადასხვა რეალობაში ვცხოვრობდით და შუაში იყო რკინის ფარდა. ანუ ევროპა ნამდვილად მიდის ამ სცენარზე, იმიტომ რომ მისთვის შეუძლებელია, რომ მან დაუშვას კონსენსუსი რაღაც საერთო ისტორიული. მაშინ უნდა შევჯერდეთ ჩვენ უკრაინის დამარცხება. პუტინი არის რუსეთის პრეზიდენტი, პუტინი არის ჰააგის დამნაშავე, რომელსაც ბავშვები დახოცა. ანუ ეს ორი ერთად ვერ იქნება. და რუსეთის პრეზიდენტს ხელი უნდა ჩამოართვა. ის ხელი სისხლიანია. რა შვები? აი ეს დილემა არის, ხვდებით? და აი ამ დილემა და აი ეს ჭიდაობა, რომელიც ფიზიკურად გადის ფრონტის ხაზზე, სადაც პაკროვსკთან თუ კრასნოარმეისკთან. იქ სახელებიც ორია, ხო იცით? იქ უკრაინულად სხვა ქვია და რუსულად სხვა რამე ქვია. აი ეს გაყოფა ორსახოვნ, ეს გადის საქართველოშიც. აი რამდენად არის საქართველო სწორედ აი ესეთი დაპირისპირების ხაზი. თუ მიგაჩნიათ, რომ ჩვენ მაინც მთლად ესე მძაფრად არ ვართ ესე გაყოფილები. ნუ ჩემი სპეციალობის რო შემოვიდე ის მაგ კითხვაშიდაც, მოტივი არის საძებნელი, ზოგადად ხო არის ეგ ფრაზა, რომ ვინ არის დაინტერესებული, ან ეძებენ ქალი ფრანგული ესე. ინტერესი უნდა გავარკვიოთ და აი მაგ კუთხით თუ მაგ პრიზმაში თუ გავატარებთ ქართულ თემას ინტერესი, საქართველოს ხელისუფლების შეცვლის ინტერესი ვისა აქვს? ერთის მხრივ ვამბობთ, რომ ნუ ევროპას, იმიტომ რომ ჩაგვითრიოს ომში. ვატყობთ, რომ ომი მიდის ფინალისკენ, მაგრამ ჩვენს ზეწოლა არ მცირდება. რატომ? ხო არ შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის არა მხოლოდ ხელისუფლების შეცვლის ცვლილება, არამედ აქ ლაპარაკია, რომ ხელისუფლება რომელიც გინდა იყოს, მთავარია ის გამოხატავდეს იმ საზოგადოების აზრს და განწყობას. აი ჩვენ რაც უკრაინაში ვნახეთ აი ამ ნაბუძდამცველი პლაკატებით, უკრაინელები, უკრაინული არასამთავრობო სექტორი და რასაც აქ ვხედავთ მარშის სახით. ანუ ჩვენ ერთ დღეს ისინი მიხვდნენ, რომ მე კი არ მჭირდება ან პროდასავლელი თუ პრორუსი ხელისუფალი, არა, იყოს ვინც გინდა ხელისუფლება, მთავარია ეს ხელისუფლება იცვლებოდეს და მთავარია ის ხელისუფალი იყოს მძევალი და მას არ ქონდეს პოლიტიკური მანევრის საშუალება, იმ გაწერილი დოქტრინალური მოცემულობის მძევალი, რასაც ვხედავთ იგივენაირად მოლდოვაში. თუ საჭირო იქნა ჩვენ მოგეხმარებით. უცხოეთში რამდენ ხმასაც გინდა ჩავყრით, მერე ყველაფერს გავამართლებთ, იმიტომ რომ სინამდვილეში რუსები ერევიან. ანუ ამის ტექნოლოგია მარტივია, მაგრამ მთავარი არის, რომ საზოგადოება ან იყოს გაყოფილი, ან უნდა იყოს მენტალურად, სწორედ ამიტომ ვიძახი, რომ კოგნიტიური სივრცე ძალიან მნიშვნელოვანია იმ მხარეს, რომელსაც ქართულ ენაში ეწოდა ისტორიის სწორი მხარე. აი ესეთი პარადოქსული დასახელება მივიღეთ. ისტორია არის წარსული, ის რაც დადგა და მომავლიდან გაკეთებული შეფასება და ჩვენ აწმყოში გველაპარაკებიან, რომ მიმდინარე პროცესს ჩვენ შევხედოთ ჯერ არ დამდგარი მომავლიდან, რომელიც არავინ არ იცის რა ფორმით დადგება და რომელიც საერთოდ საქართველოში არც იჭედება. და ჩვენ ვხედავთ სადაც იჭედება. არის კიდე ერთი მომენტი, რომ დაინტერესებული მხარე არის რუსეთი. და ჩვენ ავტომატურად ვთვლით, რომ თუ ევროპას გავყევით, რუსეთი გავლენა არ გვექნება, მაგრამ გვავიწყდება, რომ ვარდების რევოლუცია მოხდა. უკვე ნახსენები რუსეთისა და ამერიკის ერთდროული ძალისხმევით. ისე რომ რუსეთი და დასავლეთი არ გამორიცხავს ერთმანეთს, გააჩნია ინტერესებში. არა, ჩვენ ვხედავთ ეხლა რომ უცებ რაღაც მომენტში ამერიკამ უარი თქვა თავის წარსულ, თავის დაწყებულ ომს გაემიჯნა. დღეს გამოდის მშვიდობის მტრედად და ისინი ძალიან მშვენივრად რუსული მენიუს თანხმობით მოსკოვში ჭიკჭიკებენ და ეს უცებ გამახსენდა ჩემი ბავშვობის დროინდელი, ეს რეიგანის და გორბაჩოვის დროს ეს დაახლოება, ერთობლივი ფილმების გადაღება, განიარაღება და მთელი რიგი პროცესი. აი თითქოს ეს დონალდ ტრამპისეული ეს ხო, ისე რომ წარსული. ჩვენ კიდე რა სურათს ვნახავთ, ის გეოპოლიტიკური წარმოდგენა რაც დღეს გვაქვს, რომ აი იქ ომია და აქ ანადგურებენ რუსეთს და შეიძლება სულ სხვა სურათიც დავინახოთ. არც თუ ისე სასიამოვნო, მაგრამ დავსვათ ეგ კითხვა, რუსეთს რა უნდა? ჩვენ ავტომატურად ვგულისხმობთ ხოლმე რუსეთს უნდა ტერიტორიები. ნუ დაგვავიწყდება, რომ რუსეთმა მოაწყო დაშლა საბჭოთა კავშირის. არ უნდა რუსეთს ტერიტორიები, გავლენა უნდა. ეს ერთ და იგივე არ არის. უკრაინას ომი დაუწყო გავლენის გამო და არა იმიტომ, რომ უკრაინული ტერიტორია უნდა. არა აქვს. ნუ გავლენა უფრო დიდია, გაქვს გავლენა, გაქვს ტერიტორიებიც. და ტერიტორიების ფლობა პირდაპირ გავლენასაც არ ნიშნავს. ხო, მაგრამ ფაქტია, რომ ანუ რამდენიც არ უნდა აიღოს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა 20 წლით ავღანეთი, ერაყი, ფაქტია, რომ ის გავლენა ის ვერ ხდება ვერც მოსახლეობაში და ბოლოს გიწევს ამის დათმობა. და გავლენის ქონა რეალურად ნიშნავს, რომ ის სულ მოკავშირე იქნება. და თუ კი ყავს მოკავშირეები გავლენის საშუალებით, პოლიტიკურ შედეგს მიიღებ. და თუ ტერიტორიას აკონტროლებ და გავლენა არ აქვს, პოლიტიკურ შედეგს. მით უმეტეს 21 საუკუნეში და პრინციპში მე-20-ში, სადაც კონტროლის მექანიზმი უკვე არის არა ფიზიკური ფლობა ამა თუ იმ ტერიტორიის, არამედ ეკონომიკური ბერკეტები, ხო? ეკონომიკური და მენტალური. სასაცილოა ხოლმე რომ ლაპარაკობენ სომხეთის პერსპექტივაზე, აი იქ რაღაც 15 მილიონი ევრო ჩაურიცხეს, ეხა ეუბნებიან რაღაც სანქციები დააწესე. ანუ უბრალოდ საქართველოსგან განსხვავებით, ვიღაცამ უნდა იცოდეს სომხეთის ეკონომიკური პორტფელი. ვის ხელში არის? ელექტროგადამცემი ხაზები, ვის ხელშია ენერგეტიკის სხვა ობიექტები, გაზსადენები და ასე შემდეგ. ის პრაქტიკულად ნაყიდი ყავს ეს რუსეთის ფედერაციას. ხო და დაუკვირდეთ რატო ხდება ეგ განსხვავება? ცალკე ქვეყანა არის, სუვერენულია, გარკვეულ პოლიტიკასაც ატარებს, შეიძლება რაღაცები რუსეთს არ მოწონს, მაგრამ გავლენა სულ სხვა ბერკეტები აქვს დღეს. განსხვავება სომხეთსა და საქართველოს შორის პოლიტიკის თვალსაზრისით არის რამოდენიმე. კერძოდ, ერთი ის, რომ საქართველო გადის კავშირზე ჩინეთთან და აზერბაიჯან-საქართველო იზიდავს ჩინურ ხაზს და მეორე, რომ საქართველო არის იმებთან, ევროპელ კონსერვატორებთან ჩართული და ამდენად უპირისპირდება იმას, რასაც უპირისპირდებიან კონსერვატორები, ულტრალიბერალებს. სომხეთი არ არის მასეთ პოზიციებს არ იკავებს. ამიტომ ლიბერალები ემხრობიან სომხეთის წინ წამოწევას და საქართველოს დაბლა დაწევას. ისე რომ მან ეს ფრონტიც არის გახსნილი. ინტერესების ეგ ფრონტი, რომ ვინ რა პარტიისკენ დგას მსოფლიო გაყოფის მხრივ, აქვს ამას მნიშვნელობა. და ამ მნიშვნელობაში კარდინალური ღირებულებას იძენს ის ფიგურები, ვინც ნებისმიერ პარტიას მიემხრობა თუ მას აწყობს. ანუ არაპრინციპული პოლიტიკური ძალები. ნაციონალური მოძრაობა მასეთი ძალაა, რომელიც ყველასთან ითანამშრომლებს, ოღონდ მას ნუ შეეხებიან. და ვნახეთ, რომ რუსეთთან თანამშრომლობაც შეუძლია და ამერიკასთან თანამშრომლობაც ევროპაზე აღარაფერი ვთქვათ შეუძლიათ. ამიტომ აწყობთ ნაციონალური მოძრაობა რუსებსაც და არა, რაც მთავარია ადვილი სამანიპულაციოა, იმიტომ რომ უცებ აღმოჩნდა, რომ ყველაზე კარგად ეს 2008 წლის ომში გამოჩნდა, რომლითაც იხეირა დასავლეთმაც და რუსეთმაც. ხო, იმიტომ რუსეთმა აჩვენა თავისი გაფრთხილებები მიუნხენის კონფერენციიდან, რომ ეს არის სერიოზული და ის გადადგამს ამ ნაბიჯს. მას მიეცა საშუალება მეტი კონტროლი დაემყარებია, მან მხოლოდ 20% არ წაიღო თუ 18. მან მთლიანად საქართველოს პარალიზება გააკეთა ამ ტერიტორიების აღიარებით და დღემდე გვეუბნებიან იმას, რომ თქვენ მოგიწევთ ამის ცნობა, აი ამ ახალი რეალობის და ეს იყო უდიდესი დანაკარგი, რაც სააკაშვილმა რუსებს გაუკეთა და დასავლეთში, ვისაც ჭირდებოდა, გამოეჩინა რაღაც თავისი მოკლევადიანი მიზნებისთვის, აი რუსეთი როგორი ცუდია, რაღაც ზოგს საარჩევნო კამპანიისთვის ჭირდებოდა და ასე შემდეგ. ბოლო მომენტში სადღაც, ანუ არსებობს ესეთი დაპირისპირება, სადაც უკვე ხშირ შემთხვევაში დაპირისპირებული მხარეების ინტერესები შეიძლება თანხვდებოდეს. ანუ თუ ისინი ერთმანეთს აბრალებენ, რუსეთი ევროპას, რომ თქვენ ომის გაგრძელება გინდათ და ევროპა პუტინს, რომ შენ გინდა ომის გაგრძელება, და თუ ორივეს ამ შემთხვევაში ომის გაგრძელება უნდა, საუკეთესო ფიგურა არის ზელენსკი, იმიტომ რომ ის უზრუნველყოფს სწორედ აი ამ შედეგის დადგომას. ეს არის ყველაზე კარგი მოკავშირე ევროპისთვისაც და რუსეთისთვისაც, ესე გამოვიდა. ის ვისაც ომის გაგრძელება ეხლა არ უნდა, იმიტომ რომ მას თავის დღის წესრიგი აქვს და ის კალენდარი უჭერს, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები და რას უკეთებს შეერთებული შტატები ზელენსკის ამას არ ვიცი, გურამ ბატონო. მე მგონი უკვე ამერიკასაც უნდა. იმიტომ რომ ამერიკას სჭირდება მოგუდვა ევროპის. და ევროპა თავქუდმოგლეჯილი ომში რომ მიდის, ეკონომიკა არ მეყვება მის ამ სურვილს. ევროპული და ნუ თუ ამას ვერავინ ვერ ხვდება. დღეს მორიგ ჯერზე მოვისმინეთ, რომ ევროპა 2027 წელს საბოლოოდ უარს იტყვის რუსულ ენერგომატარებლებზე. და როგორ აპირებენ ცხოვრებას? კითხ. როცა უკვე დაკარგა გერმანიამ, ცენტრალურმა ქვეყანამ თავისი რაღაც ნაწილი, ხო, წარმოების გადავიდნენ ამერიკა. რას აპირებენ კიდე თუ დამძიმდა? აღარ ვლაპარაკობ იმაზე, რომ თუ ევროპა ომში ჩაება, რა თქმა უნდა, ხარჯი მეტი ექნება და საერთოდ მოქალაქეებს იმას აიჯანყებს. და აი მოქალაქეები თუ აჯანყდნენ ამ მმართველობაზე, ხელისუფლებაში მოვლენ კონსერვატორები, რაც აწყობს ტრამპს. ისე რომ ტრამპს. ომის საშუალებით ევროპის გაფუჭება აწყობს. ამიტომ ხო, ჩვენ ვერ ვიფიქრებდით თუ მე-19 საუკუნის და საერთოდ მართლა პირველი ძალიან ნიშანდობლივი იყო ეს პირველი მსოფლიო ომის ხსენება. აი ეს მომენტი დაბრუნდებოდა და ჩვენ კიდევ ვნახავდით მართლა თითქოს ერთგვარი ისტორიის დასასრული მოხდა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ცივი ომის დასრულების მერე და ჩვენ ვნახავდით კიდევ აი ამ ტიპის დაპირისპირებებს, რაღაც გაერთიანებულ რაღაც ძალებს, ან ანტანტას, ან რაღაც მსგავსი ტიპის ერთობებს, რომლებიც შეიძლება უკვე ევროპის კონტინენტზე აღმოჩნდნენ ურთიერთდაპირისპირებული, იმიტომ რომ იქ განსაკუთრებით აღმოსავლეთ ევროპაში არიან ქვეყნები, რომლებიც ასე თუ დაიძაბა ვითარება, აქ არ ჩაერთვებიან. მაგრამ ვიღაც შეიძლება გახდეს პირველი მსხვერპლი. ყველაზე მეტად ვინც ახდენს პოლიტიკაზე ზეგავლენას და მართლა ის კლასიკური მაგალითია უმცირესობა როგორ შეიძლება გახდეს მეინსტრიმი, ეს არის ბალტიის პირეთი და დიდი ისტორიული გამოცდილებაც და ალბათობაც არსებობს და დაპირისპირების ხაზი შეიძლება სწორედ ეგ გახდეს. დიდი შანსია, ოღონდ ამითი გაიტესტოს აბა ერთი რას დაეხმარე. მე მაინც არ ვარ მომხრე იმ ვერსიისა, რომ ასე ადვილად ვიგულისხმობთ რუსეთის მხრიდან შემდეგი ომი ბალტიისპირეთში. რადგან ეკონომიკური მხარე ომის წარმოებისა საკმაოდ მძიმეა და რუსეთს დღეს მაგის ეკონომიკა შეიძლება აღარ ქონდეს. უკრაინის ომს მიიყვანს თუ არა, ბოლომდე ეგ არის კითხვის ნიშანი. თუმცა ძალიან დიდი სხვაობა არის მასშტაბში. უკრაინის კომპლექსი სამრეწველო, უკრაინის მოსახლეობა, ადამიანები ვინც ომობენ, მათი ზურგი, იმ დახმარება, ანუ ახლოსაც არ არის შესადარებლად ბალტიისპირეთის ქვეყნების შესაძლებლობებთან, ხო? გაცილებით სუსტია, მოწყვეტა ბევრად ადვილია. და რჩება უბრალოდ ზღვის ზურგი. და როგორც ომს რუსეთი ახლაც არ ეძახის, რაც და რას მისცემს რუსეთს ბალტიისპირეთი? ეს არის მორიგი დაპირისპირების ხაზი პირდაპირ დასავლეთთან და ამის გატესტვა, რომ აბა ვთქვათ რა შეიძლება იქ მოხდეს. ანუ ეს არეულობა თუ რა თქმა უნდა, ეს არის სცენარი იმისათვის, თუ რაღაც სიტუაცია იქამდე მივიდა, რომ ვიღაცამ გაზარდა უკრაინის მიმართ დახმარება. აი ხარჯი იქნება რუსეთისთვის. მან განაცხადა გუშინ მოლაპარაკეების წინ. ა? ანუ კიდევ ჩვენება, რომ დასავლეთი სუსტია და დასავლეთს არ შეუძლია ომის მოგება, მაგრამ ის პრაქტიკულად სამშენებლო მოლაპარაკეების წინ მან გააკეთა მუქარა, რომ ის მზად არის ევროპასთან ომისთვის, რომელსაც არავინ არ განიხილავს შესაძლებლობას, მაგრამ მან წინსწრებით თქვა ეს, რომ თუ ოღონდ ეს ომი სულ სხვა ომი იქნებაო, იმიტომ რომ ეს ომი არ არის, რასაც ჩვენ უკრაინაში ვაკეთებთ. აი ეს იქნება ნამდვილი ომიო და იმ დონის, რომ შეიძლება არავინ აღარც დარჩეს შემდეგ უკვე მომლაპარაკებელი. ეს იყო ძალიან სერიოზული მუქარა და ეს რუსეთის პრეზიდენტი მუდმივად ცდილობს, რომ გატესტოს აი ეს ზღვარი. სადამდე შეუძლია რომ დაემუქრონ და აბა რისი თავი გაქვთ რომ ეს გვაჩვენეთ და ეს მუქარა დრამატურგიულად ითხოვს ხოლმე გარკვეულ ქმედებებს და მერე ამ ქმედებებს ვხედავთ კიდევაც. ეხლა დღეს საქართველოშიც ბევრია, რომელიც იძახის, რომ ეხლაც უკრაინა გაიმარჯვებს თუ მიყვა ბოლომდე. და ამ განწყობილებას აქვს საფუძველი. ჰაერიდან მთლად არ არის აღებული, იმიტომ რომ იქ რუსეთს გაუძვირდა ბენზინი, რიგებია უკვე ბენზინზე, იქ რაღაც სანქციებმა მეტნაკლები შედეგი გამოიღო და ასე შემდეგ. ეხლა ამ ფონზე ახალი გეოგრაფიული გეოპოლიტიკური პრობლემის გაჩენის თავი მე მგონი რუსეთს არ აქვს. ეს მე მესმის ეგ თეორია ძალიან კარგად და ეს არის მიმდინარე პროცესის შეფასება ხოლმე, რომ აი ეხლა არის, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ რუსეთს აქვს ეხლა აღმავალი დინამიკა, ხო? ის შეიძლება ძალიან ნელა დიდი მსხვერპლის ფასად, მაგრამ წინ მიიწევს. და ეს წინ მიწევა ნიშნავს, რომ თქვენ ჩანს, რომ ევროპა უკრაინას ეხმარება, მის გარეშე ეს ვერაფერ დასავლეთი მთლიანად ვერაფერს ვერ იზამდა, მაგრამ ისინი თანათანობით უბრალოდ ხარჯია, დამქანცველი ომია და თანათანობით მაინც იგებენ. თუ დადგა რაღაცა, რასაც ეძახიან ხოლმე game changer-ი, არსებითი ცვლილება, სხვა ტიპის იარაღი მიაწოდეს, სხვა რაღაც გაჩნდა. მერე არსებობს ისეთი რუსული ფრაზა, რითაც ჩვენ დაგვეუფქრა, რომ არსებობს დამაშნია ზაგატოვკი, რაღაც საშინაო სცენარები მომზადებული. ჩვენ აღარ ვიცით როგორც უკვე კონტრზომა ამ შემთხვევაში რას გამოიყენებს. აი იგივე ვთქვათ, ჩაიძინდა თუ არა, დაზიანდა ტანკერი შავი ზღვაში. ჩვენ განვიხილავთ შესაძლებლობებს, რომ დავიწყოთ ფიქრი რა შეიძლება იყოს, აი ესეთ ფორმულირებით ამბობს, შემდეგ უკვე კონტრზომა. არა, მე არ ვიძახი, რომ ეხლა უკვე რამეს ვიზამთ, მაგრამ ჩვენ ამაზე დავიწყებთ, თუ კი ესეთი საფრთხეები შემუქრება. როდესაც შენ ელაპარაკები ესეთ პრაქტიკულად, ანუ ტერორისტული განწყობის სახელმწიფოს, რომელიც ყველაფერზე, ან სარკისებური ან უფრო მეტი პასუხი აქვს, ის რაციონალური დასავლელები ფიქრობენ, რომ რა შეიძლება ამას მოყვეს? ტერორისტი რაციონალური არის. არა, ეს არ არის, მაგრამ მისი მოწინააღმდეგეა და გათვლა სწორედ მაგაზეა. რაც უფრო რაციონალურია ის მოწინააღმდეგე, მით უფრო მეტს წონის, ფიქრობს და აქ ზოგიერთი ცხრილთავიანივით არ იძახის, რომ პირდაპირ გაუმარჯოს უკრაინას. ტერორისტი რაციონალური, ტერორისტი რო არის დღევანდელი რუსეთი და საერთოდ რუსეთი, ეგ ბუნებრივია, მაგრამ პრაგმატისტიც არის ამან. ისევე როგორც ყველა ტერორისტი პრაგმატისტია, რაღაცა უნდა. ისე ტერორს არ აკეთებს. მაგრამ თუ ხედავს, რომ ტერორის საშუალებით იღებს იმას, რაც უნდა, ესე იგი პრაგმატული ყოფილა ტერორიზმი. მაგას ვიძახი, პრაგმატისტია ტერორისტი. არ არის რომანტიკოსი არ არის. და დააკვირდით, რუსეთი საქართველოში შემოიჭრა, ნუ არაფრად არ უღირდა მას საქართველოს აღება მაშინ, მაგრამ აღარ წავიდა წინ. და ჩადო ეს აფხაზეთი და ოსეთის ცხინვალის რეგიონის ნაღმი, რომ მერე ამათმა მოითხოვეს ბაზა, ამან ჩააყენა ბაზები და უკავია ეხლა. არა, და იმ 20%-ით მაგას ვიძახი, მთელი ქვეყანა უჭირავს წმინდა სამხედრო და სტრატეგიული თვალსაზრისით. ხო, მაგას და მთელი ქვეყნის აღება აღარ უნდა. ხო, ფული ღირს ეს ქვეყანა. და ჩვენ ვნახეთ შემდეგ სააკაშვილის მიერ დაწერილი წერილები და გრიგოლ ვაშაძე კულტურის მინისტრად და სახალხო დიპლომატია და ეს ხვეწნა და მუდარა, რომ ოღონდ რაღაც არ მიეღო პასუხი. მე მგონია, რომ ანალოგიური სტრატეგია აქვს ფულის მოყვარულ უყვარს პუტინს ფული, ფულის მოყვარულ პუტინსაც. ეცდება, რომ რაც შეიძლება მეტი გავლენა მოიპოვოს, რაც შეიძლება იაფად. იმიტომ რომ ინგლისი რო ინგლისია, იმას დაგვჯდა ძვირი ინდოეთი და კი ბატონო, აღმოჩნდა რომ ვლადიმერ პუტინს, ვთქვათ, ნავთობთან ან სხვა ეკონომიკურ დაგროვილ ბრიუსელში აკუმულირებულ აქტივებთან და სხვა რამესთან ერთად აღმოაჩნდა ძალიან დიდი აქტივი, რომელიც მას ძალიან იაფი უღირს, ეს არის ადამიანის სისხლი და სწორედ ეს გახდა შემოტრიალების წერტილი, რისი გაღების ფუფუნებაც ევროპას არ აქვს. მან რამდენი ფულიც არ უნდა გადაიხადოს, ამითი ვერ ყიდულობ შენ ჯარისკაცს, შენ ვერ მონაწილეობ და ხარ უკვე აი აქ გაიტესტა ერთგვარი სისუსტე, ხო, ევროპის. ძალიან საინტერესო იყო ბატონო რამაზ, დიდი მადლობა მობრძანებისთვის, მიმოხილვა და იმედი მაქვს, რომ ჩვენს მსმენელსაც დაახლოებით შეექმნა წარმოდგენა ჩვენ რა ვითარებაში ვიმყოფებით, იმიტომ რომ არ შეიძლება ლოკალურად რაღაც ჩაკეტილი ზოგიერთი მყვირალა სტუდიების მასშტაბით აიხსნას ხოლმე პროცესი, ჩვენ უნდა შევხედოთ იმ დიდ სურათს, რომლის ნაწილიც არის საქართველო. რო შევაჯამოთ, საიდანაც დაიწყეთ, ის რაც ჩვენთან ხდება, მთელ მსოფლიოში იგივეა და არასოდეს ეს ინფორმაციული და ფსიქოლოგიური ომი კოგნიტიური არ ყოფილა ამ მასშტაბისა, როგორც დღეს არის. და რას მოიტანს მთელ მსოფლიოს მასშტაბით აი ამ სტილის ომი, ეგ ჯერ არავინ არ იცის. ერთი რაც შემიძლია დავზდინო, რომ ეს არც შეწყდება და ჩვენ უნდა მივეჩვიოთ, რომ უბრალოდ მოგვიწევს ადაპტირება და ამ ზრუნვა ამაზე. ის რომ ეს არ იქნება და ჩვენ წყნარად ვიცხოვრებთ, ალბათ ეგეთი დრო აღარ დადგება. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, მე გემშვიდობებით ორშაბათამდე.